Ის სისტემატურად ითხოვენ ინფორმაციას, რომ შესაძლოა ამზადებს და ვერ გიოდი ბოლოშინა. როდისთვის ფიქრობთ ჩარლი? ია. იმიტომ ოზურგეთმა და საქართველოსი ოზურგეთმა და ისეთი კარგი ინფორმაცია მოვიდა, რომ არც მე ვიცოდი რა კრიტერიუმებით ამ მათბაში შეაფასეს ეს. საქართველოსი ერთ-ერთი პირველები ვარ საჯარო ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებით. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენთან ინფორმაციები არაფერი არ იმალება. მთელი წლის განმავლობაში თითქმის როგორც სახელმწიფო, ისე არასამთავრობო ორგანიზაციები ჩვენგან ითხოვენ გარკვეული ინფორმაციას და ამ ინფორმაციას ვაწვდით, რაც ჩვენ ხელთ არის არსებული. თუ არ არის ჩვენ ხელთ არსებული, მაშინ ვთხოვთ მერიას, ის გვაძლევს ინფორმაციას და მე ვაწვდით აღნიშნულ ორგანიზაციას. რა საკითხები შეიძლება რომ შევიდეს ბიუჯეტში?